მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი, დიმიტრი უზნაძის სახელობის პრემიის ლაურეატი და საქართველოს ეროვნული გეშტალტ-თერაპიის ინსტიტუტის დამფუძნებელი და კიდევ ბევრი რეგალიების მქონე ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი დიმიტრი ნადირაშვილი. მოგესალმებით დიმიტრი და მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. გამარჯობა მარინა, მოხარული ვარ შენს გადაცემაში ყოფნით. ზღვარზე, არა? ზღვარი, დიახ და ჩვენთვის დიდი პატივია, რომ მოიცალეთ და მოხვედით ჩვენთან, იმიტომ რომ უამრავია ის სფერო, რაშიც თქვენ მოღვაწეობთ, როგორც ლექტორი, როგორც გეშტალტ-თერაპევტი, ავტორი უამრავი წიგნის და ასეთი პროდუქტიული მე მგონი დღეს ცოტა ვინმეა და აუცილებლად ამასაც შევეხებით. პირველ რიგში თქვენი ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის გავლენა და გავლენის ფსიქოლოგია და მოდით დავიწყოთ საუბარი გავლენაზე. რა არის გავლენა და რა ხდენს გავლენას ჩვენზე და აუცილებლად რა მიმართებაშია ეს განწყობასთან. იმიტომ რომ დღეს თუ საქართველოში განწყობის თეორიაზე ვინმე საუბრობს და შეინარჩუნა და წამოწია აუცილებლად ეს თქვენ ხართ და თქვენი მეუღლე. კი ბატონო და ამიტომ მინდა რომ აი ესეთი კუთხით დავიწყოთ საუბარი. ადამიანი ძალიან სოციალური არსებაა, სამყაროში ყველაზე სოციალური. და ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაზე დიდი გავლენის მომხდენი და გავლენის მიმღები არის ამ სამყაროში ადამიანი. ის ყველაფერი ახლა რაც ჩვენ საზოგადოებაში კარგი თუ პრობლემატური ახლა დახუნძლული ხდება, ეს იმ სოციალური გავლენების შედეგი არის, რომელშიაც ჩვენ ვიმყოფებით. და ეს გავლენები იმდენად რთულია თავისი ბუნებით და ფსიქოლოგიის მეცნიერება სწორედ აი ამ სირთულეებს ეხება, რომ ადამიანები ვერც კი განიცდიან ცნობიერად, როგორ ექცევიან ამ გავლენის ქვეშ. და ჩვენი დღევანდელი საზოგადოება ამისი პირმშოა, როგორ შეიძლება ადვილად მართვადი იყოს საზოგადოება ჩვენი, რომელიც ადრე ასე ვთქვათ ტოტალიტარულ გარემოში ცხოვრობდით და ეს გავლენები, ესე იგი, სრულიად სწორხაზოვნად გატარებული იყო ზევიდან ქვემოთ კომუნისტური რეჟიმის მხრივ. ეხლა, როდესაც ეს გავლენები გაქრა და დავრჩით ჩვენი თავის როგორც ილია იყო და ბატონ პატრონი, რა რთული აღმოჩნდა იმ სამყაროში, რომელიც არის შიგნით და გარეთ, გავლენების ესე იგი ტალღებში მოხვედრა და აი როგორც ვთქვი, ეს არ არის ცნობიერი პროცესი. ეს არაცნობიერი პროცესია და როგორ შეიძლება ადამიანები ისეთ რამეებს ლაპარაკობდნენ, აკეთებდნენ, მოქმედებდნენ თავის საზიანოდ და დესტრუქციულად ხშირად, რაც არც კი უნდათ თავისი ცნობიერი, ასე ვთქვათ, ხედვით, რომელიც ასევე გააჩნიათ, მაგრამ როგორი რთულია და განწყობის თეორიამ და მე აი სწორედ როდესაც რაიმე სიმყარეს ვგზნობ პიროვნულ თუ პროფესიულ სამყაროში, ამის ერთ-ერთი წინაპირობა არის განწყობის თეორია, რომელიც ჩვენი ქართული აზროვნების, ასე ვთქვათ, პირმშოა და რა დიდ საშუალებებს იძლევა ეს თეორია. თეორიულს, პრაქტიკულს, ახლა მე როცა ვამბობ თეორიულს, ნუ ამაზე როდესაც გავლენის სოციალური ფსიქოლოგიური ესე იგი სფეროში წიგნი მაქვს დაწერილი, იქ ვეხები ყველა იმ გავლენას, რომელიც ესე იგი რომლის მსხვერპლიც და მახეშიც ხდება ადამიანი და საზოგადოება. და საოცარი ის არის, რომ განწყობის თეორიას, ისე როგორც ვთქვათ, აი დიდ თეორიას შეუძლია, რომ ეს ყველაფერი ახსნას
თავის, ასე ვთქვათ, კანონზომიერებებიდან გამომდინარე. ვთქვათ, ესეთი თეორიები არის, ვთქვათ, ბიჰევიორიზმი, გეშტალტ თეორია, ფსიქოანალიზი, მაგრამ აი განწყობის თეორიამ თავისი კანონზომიერებებით მოახერხა, რომ თეორიულად ამ ყველაფრის ახსნა მოხდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მეცნიერებაში. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკული მხარე. პრაქტიკული მხარე, რომ ეს ზემოქმედებები, რაც არ იყო საბჭოთა კავშირის დროს, რაც არ იყო იმ ფუნდამენტური განწყობის თეორიის განვითარების ხანაში, რომელიც დაწყებული დიმიტრი უზნაძის მიერ აქ გერმანიიდან ჩამოსulis და ჯერ უნივერსიტეტში მოღვაწეობის და დაარსება მის მიერ ჯავახიშვილთან ერთად ესე იგი ფსიქოლოგიის ფაკულტეტის და შემდგომ ფსიქოლოგიის ინსტიტუტის 1953 წელს, როდესაც პირველი ასეთი კვლევითი ინსტიტუტი შეიქმნა მთელს აი ამ რკინის ფარდის აქეთ მხარეს საბჭოთა კავშირში და ქართული სკოლა ვითარდებოდა მთელი საუკუნის განმავლობაში და შექმნა მართლაც და საგანძური ამ თვალსაზრისით, რომელიც ფართე საზოგადოებისთვის ისე ცნობილი არ არის, თავისი თეორიული და ეხლა რო ახსენეთ რო პრაქტიკული, სწორედ აი ეს პრაქტიკული მხარე არის ეხლა ჩვენს მიერ ესე ასე ვთქვათ ფსიქოთერაპიაში ძალიან პედალირებული და გამოყენებული და ასევე ქართულ უნივერსიტეტში სადაც ხდება საინტერესო კვლევები ამ მიმართულებით. მე რამდენიც ვიცი, თქვენ თანამშრომლობთ ძალიან ბევრ უცხოელ მეცნიერთან და თქვენ ეწევით გარკვეულწილად ექსპორტს აი ამ დიმიტრი უზნაძის თეორიის გაპრაქტიკულების და ახერხებთ იმას, რომ უცხოელებს თავიდან ასწავლოთ ეს განწყობის თეორია, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია იმ პიროვნულ თეორიებებს შორის, რომლებიც არის სამწუხაროდ საქართველოში საკუთარის პატივისცემა ჩვენ ნაკლებად ვიცით. თუ შურავის პატრონი ტყეში ეძებდა პანტასავ. და აი როგორ მოახერხეთ ეს და რას ნიშნავს განწყობის თეორიის პრაქტიკაში გამოყენება უფრო მაყურებლისთვის, რომ უფრო გასაგები იყოს თუ შეიძლება. აი ხა რაც შეეხება დღევანდელ ვითარებაში რატომ არის და როგორ არის განწყობის თეორია აქტუალური? ეხლა მე მანამდე ახლა რაც ვახსენე, რომ ყველა გავლენის სფერო, როგორიც არის, ვთქვათ, ავტორიტეტის, როგორიც არის დეფიციტის დროის, როგორიც არის პასუხისმგებლობის და თანმიმდევრობის, ესე იგი, უამრავი სფეროა, სადაც შეიძლება ადამიანი манипуляციის ობიექტი გახდეს. და ეს ყველა სფერო აიხსნა განწყობის თეორიის თვალსაზრისით თეორიულად, მისი კანონზომიერებებიდან გამომდინარე და ძირითადად ეს იყო განწყობის თავსებადობის კანონზომიერების გამოყენება და კონტრასიმილაციის კანონზომიერების გამოყენება, რომლითაც მოხდა, ესე იგი, ამ გავლენების ერთის მხრივ გაგება და მეორეს მხრივ პრევენცია, როგორ არის შესაძლებელი ამ გავლენებისგან თავის დაღწევა. და თანამედროვე მეცნიერება დღეს დასავლეთში, ევროპაში და ამერიკაში ძალიან უტრიალებს ამას ყველაფერს. და კი მართლაც და ეხლა ძალიან ინტენსიური ურთიერთობა გვაქვს დასავლელ კოლეგებთან ფსიქოთერაპიაში. და ამონაშვილების რეზიდენციაში ზაფხულის სკოლები გვაქვს ხოლმე საქართველოს ეროვნული გეშტალტ ინსტიტუტს და ყოველ ზაფხულს ჩამოყვავს კოლეგები, რომლებიც მოწინავე სპეციალისტები არიან მსოფლიოში და შარშან ყავდნენ ფრანგული სკოლის წარმომადგენლები პარიზიდან, რომლებმაც რელაციური გეშტალტ თერაპიის, ასე ვთქვათ, ტრენინგები ჩაატარეს ჩვენ სტუდენტებთან და მეორე იყო ნეაპოლიდან, აი კვარაცხელიას ყოფილი ქალაქიდან, ესე იგი ეკაური უნივერსიტეტის წარმომადგენლები, რომლებიც ასევე გეშტალტ თერაპევტები არიან და ნეიროფსიქოლოგები. და აი ახლა ფართო საზოგადოებისთვის რომ საინტერესო იყოს აი დღევანდელ მეცნიერებაში რა ხდება საინტერესო, მათ ჩამოიტანეს კვლევები ნეიროფსიქოლოგიის სფეროდან და როგორი აქტუალური აღმოჩნდა მათთვისაც განწყობის თემა აი ამ
ფიზიოლოგიურ და ნეიროლოგიურ დონეზე, ესე იგი კვლევების წარმართვის დროს. ეხლა მე გავმარტავ რა იყო მთავარი არსი და საინტერესო მათ კვლევებში, სადაც გადაკვეთა მოხდა, ესე იგი ერთის მხრივ უგაცრავად ნეიროფსიქოლოგიის და მეორეს მხრივ, ესე იგი განწყობის თემის, რომელიც იქაც ახლა აქტუალურია როგორც ესეთი და ისინი იცნობენ set theory და attitude theory, როგორადაც ითარგმნება ხოლმე განწყობა ინგლისურად და ესე იგი როდესაც შეისწავლეს ადამიანის ორგანიზმი და რეცეპტორები და ესე იგი სულად ფიზიოლოგიური ორგანოები როგორ აღიქვავს რეცეპტორები რეალობას და აღმოჩნდა რომ ადამიანები სხვადასხვანაირად აღიქვავენ ესე იგი თავისი რეცეპტორებით და ორგანოს ესე იგი მომართვით აი ამ გარემოზე ერთი და იგივე რეალობას მაგალითად დეპრესიული ადამიანები გარემოში ამჩნევენ ყველაფერ ცუდს და ეს შემჩნევა მოდის სწორედ მათი აქმიდან რას ხედავენ გარშემო თავისი მოდალობებით, მხედველობით, სმენით, ყნოსვით, ესე იგი რას აღიქვავენ გარშემო რა რეალობა აქვთ და სად ცხოვრობენ. და აღმოჩნდა რომ აი ესეთი დეპრესიული ადამიანები იმის გამო რომ მათი რეცეპტორები გარკვეული განწყობის კარნახით მოქმედებენ ეს განწყობა რომელიც დეპრესიულია მათ აპოვნინებს გარშემო ყველაფერ ცუდს და მათი აღქმა რეალობის, როდესაც ისინი არიან და ეკითხებიან სხვები, რომ აი რა ხდება შენ ცხოვრებაში და რა ხდება ჩვენს რეალობაში, ყვებიან ყველაფერი იმ უსიამოვნოს, რაც გარშემო ხდება. ამისგან განსხვავებით, ოპტიმისტური და ესე იგი წარმატებული ადამიანის აღქმა ახერხებს იმ რეცეპტორებით, იგივე რომელიც ოღონდ სხვა პროგრამით და სხვა ასე ვთქვათ კარნახით აღიქვას ყველაფერი კარგი და ყველაფერი საინტერესო მათ ცხოვრებაში, რაც სტიმულს აძლევს მას ცხოვრებისთვის. ესე იგი, როგორი მნიშვნელოვანი ყოფილა, ესე იგი, ნეირონულ და რეცეპტორულ დონეზეც განწყობის თემა და ცნება, რომ მიუხედავად იმისა, რომ რეცეპტორს არავითარი დეფექტი არ აქვს და შეუძლია დაინახოს თეთრით, შავით, წითელით და მწვანეც, არა, აი ამ განწყობით სულიად დიფერენცირებულად და განსხვავებულად აღაქმევინებს რეალობას. ეს დღევანდელი, ასე ვთქვათ, ტრენდი არის იგივე ნეიროფსიქოლოგიაში და ნეირობიოლოგიაში, რომ აი როგორ აუხსნათ ფსიქოლოგიური რეალობა, ფსიქოლოგიური ფაქტორები, ფსიქოლოგიური ცხოვრება, რომელშიაც ჩვენ ვიმყოფებით და როგორი მნიშვნელოვანია არა თვითონ სხეულის ფიზიოლოგია, არამედ ფსიქოლოგია და ადამიანის ესე იგი აღზრდის ტრამვების და გამოწვევების და შესაძლებლობების და პოტენციალის გამოხატვის ესე იგი სფერო, რომელიც წარმართავს ჩვენ ფიზიოლოგიას და ჩვენს ესე იგი რეცეპტორებს და მოდალობებს თუ რას ვხედავთ ობიექტურად და რას ვერ ვხედავთ ერთი და იგივე რეალობაში სხვადასხვა ადამიანები და როდესაც ჩვენს რეალობას შევხედავთ ახლა აი ამ პარტიული ტელევიზიების ასე ვთქვათ კარნახით თუ როგორი ესე იგი განწყობები ექმნებათ საზოგადოების სხვადასხვა ნაწილებს სრულიად გასაგები არის თუ როგორი იქნება მათი აღქმა რეალობის თუ რა არის საქართველოს სად ცხოვრობენ და როგორ შეიძლება მანიპულაცია და ადვილად ესე იგი წარმართვა განსაკუთრებით თინეიჯერების განსაკუთრებით მასების და თინეიჯერების განსაკუთრებით რომლებიც ადვილად ასე ვთქვათ პედალირებადი არიან ადვილად წარმართვადი არიან და არაცნობიერად ესე იგი მომართვა და პოზიციური აზროვნების შექმნა მათთან, რაც არაძლევს მათ პოზიციური და არაანალიტიკური. ამაზეც მინდა რომ შემდგომში შევეხო ცოტა მოგვიანებით, რაც განწყობის თეორიის ასე ვთქვათ განვითარების
ერთ-ერთი საინტერესო წახნაგი არის, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიაში. პირველ რიგში, იცით რა, როდესაც ახლა საოცარი რაღაცა თქვით, დიმიტრი, ახლა თქვენ, იმიტომ რომ ნამდვილად ადამიანი ხო ჰოლისტურია და თქვენ ეგ არ გესწავლებათ გეშტალტი და ზოგადად ფენომენოლოგიური მიდგომა მაგას განიხილავს, რომ არის ინდივიდუალური აღქმაც, ინდივიდუალური შეფასებაც და ეს ინდივიდუალიზმი ბოლოს იქამდე მიდის, რომ რაღაცა რაც ჩაიტვირთება, რასაც აი სეტინგი რო დავარქოთ, როგორც რა რეჟიმზეც გაუშვებს ადამიანი საკუთარ თავს, აი იმ რეჟიმში ცხოვრობს, იმ კოორდინატთა სისტემაში და ღირებულებათა სისტემის აწყობაც ხდება იმის მიხედვით, თითქოს ამისი ზოგჯერ იმდენად დარწმუნებულია თავის ერთადერთ ჭეშმარიტებასა და სიმართლეში, რომ ვერც განიხილავს სხვა რეალობას. ანუ არ შეუძლია ლატერალური აზროვნება კრიტიკული ზემოდან დახედოს მოვლენას, იმიტომ რომ რაღაც აი ბაბლს რო ეძახენ, იმაში აღმოჩნდა. ისეთ რეჟიმზეა ზუსტად როგორც აი თქვენ რაც ბრძანეთ, იმიტომ ეს რეცეპტორები, ეს ჩვენი ნეირონები, რომელიც ასარკვას აკეთებენ, ხო? ზუსტად რა პროგრამასაც გაუშვებს თვითონ ადამიანი და თქოს არაფრით არ შემიძლია არ შევეხო თქვენი დიდი დახმარებით და როდესაც იგივე ავტორიტეტებზე ისაუბრეთ და ჩვენ როდესაც ვაკეთებდით თემას ნარკომომხმარებლებთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა დაწყების მომენტში ავტორიტეტების თემა და ის განწყობა, რაც ჰქონდათ ადამიანებს ავტორიტეტისადმი და მისი ქცევისადმი, სამკუთხედები, რომელიც არის ძალიან თავსებადობის განაზომიერებები, რომელიც განსაზღვრავენ, ესე იგი, ადამიანის ქცევას, არაცნობიერად იმ წარსულიდან, იმ ავტორიტეტებიდან, ძირითადად ოჯახის წევრებისგან, რომელიც ესე ტრიალებს და ეს თემა განსაკუთრებით ფსიქოთერაპიაში ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არანაკლებ ფსიქოლოგიაში, მაგრამ ფსიქოთერაპიაში, აი, როდესაც ფსიქოთერაპევტების მომზადება ხდება, სწორედ აი აქ მოგზაურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამე თუ მათ აქვთ გაუცნობიერებელი, დესენსიტიზირებული, არაგრძნობადი, უამრავი რამ თავიანთ ცხოვრებაში, რომელიც თეთრი ლაქაა მათთვის და არ აღიქმება, არ განიცდება, თუმცა ატარებენ და ის, ასე ვთქვათ, გამოხატავს ძალიან მძაფრად თავის, ასე ვთქვათ, განწყობებს, ოღონდ გაუცნობიერებლად და აი ამ სწავლების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ მუშაობა პიროვნულად, ეს უფური იქნება თუ ინდივიდუალური თერაპიის დროს, აი ასეთ ასპექტებზე, როდესაც პიროვნულ განვითარებასთან გვაქვს ხოლმე საქმე თერაპევტის და ძვრები მოხდეს კარდინალური, რომ მან მოახერხოს, ასე ვთქვათ, საკუთარი ავთენტური მესგანცდა გამოხატვა ამ სამყაროში და თუ ამას ახერხებს, მე ეს ძალიან დიდი ძალა არის ცხოვრებაში. ცოტა თქვენ დასაწყისში ახსენეთ ფენომენოლოგია და შეიძლება ბევრმა მაყურებელმა არ იცის თუ რა არის ეს და რას გულისხმობს ზოგადად და რა მოიტანა ამ ფენომენოლოგიამ მეცნიერებისთვის. აი ხა მარინა, ჩვენ საქართველოს ეროვნულ გეშტალტ-თერაპიის ინსტიტუტში ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, პროცესთან გვაქვს ხოლმე საქმე, ვასწავლოთ და თან პიროვნულად, ასე ვთქვათ, განვავითაროთ ის ადამიანები, ვინც მოდიან იქ მომავალი ფსიქოთერაპიისთვის, მომავალი ფსიქოთერაპევტობისთვის და აი აქ, ესე იგი, გარდა იმ ტრადიციული ექსპერიმენტული ფსიქოლოგიისა, რომელიც განწყობის თეორიის თვალსაზრისით, აი ასეთი ღირებული არის სამყაროში, ამის სწავლასთან პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდევ სხვა სფერო, რომელიც ასეთი რამ არის, რომ ადამიანს შეუძლია სამყარო არა მარტო გონებით დაინახოს და ასე ვთქვათ, აი რაც მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია, ესე იგი ფორმულებით ახსნას, ფორმულები საკმაოდ არის ფსიქოლოგიაშიც და დაინახოს სამყარო და ნუ მეცნიერება ამას ემსახურება, მაგრამ არის სხვა ფორმაც, ესე იგი სამყაროს აღქმის და სამყაროს გაგების და მასში მონაწილეობის, ეს არის ფენომენოლოგიური გაგება. ფენომენოლოგიური გაგება ძალიან საინტერესო სფეროა და მაგალითად ჟან-პოლ სარტრი, როდესაც ის იყო ეგზისტენციალისტი და ფენომენოლოგიც და ფენომენოლოგების, ასე ვთქვათ, ესე იგი ფილოსოფია რომ შემოიტანა თავის მოქმედებაში, აი ესეთ რამეს აკეთებდა
სიმონ დე ბავარისთან ერთად ეს არის ესე იგი მის მეუღლესთან ერთად, როდესაც იჯდა კაფეში და როგორ განიცდიდა ყავის ან ღვინის, წითელი ღვინის ჭიქით იქ ჯდომას და იმ ატმოსფეროს და განცდებს, რაც მათ შორის ხდებოდა და მეცნიერება აი ესეთი ინტიმური ადამიანური გარემოს გაგებაში ძალიან სუსტია. ფორმულებით სიყვარულს ან ვთქვათ ტოლსტოი როდესაც ნატაშა როსტოვას პირველ ასე ვთქვათ ბალს განიხილავს, ამას ფორმულებით ვერ ახსნი. იქ მნიშვნელოვანია როგორ უფეთქავს გული და ამას როგორ გადმოცემს მწერალი და როგორ განიცდის აი ამ პირველ შეხებას, ცეკვის, სხეულის, მამაკაცის, გრძნობის. ფენომენოლოგია ეხება განცდებს თუ როგორ შეიძლება განცდადად წარმოაჩინო რა ხდება რეალობაში. ძირითადად ამითი დაკავებული არის დიდი ლიტერატურა. მაგრამ დიდი მწერლები, დოსტოევსკი, ვთქვათ, ან შექსპირი, ან გოეთე, ესე იგი ან ეგზისტენციალისტები თანამედროვე, ისინი არიან ინსტრუმენტი, როგორც სული, სხეული, ფსიქიკა და გადმოსცემენ როგორ განიცდიან რეალობას და ურთიერთობას. და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი როგორც გადმომცემები იყვნენ მართლა ცოცხალი და არა ანესთეზირებულები, როგორადაც არის ჩვეულებრივ ნევროტული ადამიანი. და როგორც ცოცხალი და გადმომცემი აი ამ რხევების მემბრანის, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და რომელიც ირხევა აი ამ განცდებით და ეს განცდები არის ძალიან ფასეული ადამიანთა ურთიერთობაში. და ერთს უყვარს მეორე, სწორედ აი ამ განცდების გამო, რაც მას უჩნდება მეორე ადამიანის მიმართ. ეს მთელი სამყაროა აქ. და ეს სამყარო ფენომენოლოგიურად შეიძლება გადმოიცეს, სადაც ეს გრძნობები, განცდები, მოვლენები, ფენომენებია და შეიძლება მათი აღწერა. მათი განცდის შედეგად ოღონდ მნიშვნელოვანია განიცადოს ეს ადამიანმა, ვინც აზიარებს ამას და მერე გაუზიაროს. ფსიქოთერაპიაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, რომ ადამიანი გახდეს გამცდელი ამ რეალობის და მერე გავლენის მომხდელი, ამის გამზიარებელი. მაგრამ ძალიან რთულია, იმიტომ რომ აი ეს ანესთეზირებული ადამიანი ვერ განიცდის, ის გონებით უყურებს ფორმულებით მხოლოდ ყველაფერს ან სახელებით, რომელიც დაარქვა. კარგია, ცუდია, მომწონს, არ მომწონს და მოკლებულია იმ გრძნობად, განცდად, შეგრძნებად სამყაროს, რომელიც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია ადამიანთა ურთიერთობაში. ეს ფილოსოფოსებმა შემოიტანეს ფსიქოლოგიაში და ლიტერატორებმა, ასე ვთქვათ, კრეს ხელი და როგორც დოდშანაშვილი ამბობს, აქ გააჩინეს სამყარო, სადაც ერთი ადამიანი სხვის კანში ხვდება და 1000 ცხოვრებით ცხოვრობს. აი ეს ფენომენოლოგიური გაგება ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე, რომ ადამიანი, რომელიც ანესთეზირებულია და ყველა ანესთეზირებულია, ყველა კონფორმულია ამ თვალსაზრისით, ვინც სტუდენტი ჩვენთან ხვდება ამა თუ იმ სახით, გაცოცხლდეს, იგრძნოს. და აქ მთავარი ეს არის, ესე იგი, რასაც ესე იგი კირკეგორი ამბობს, რომ ცხოვრება ის კი არ არის, რომ ამოცანა იყოს თითქოს, ესე იგი ჩვენი ცხოვრება და გადაჭრა ის ინტელექტუალურად. ცხოვრება არის განიცადო ცხოვრება. და ეს განცდა გაძლევს მერე უკვე გაგების, თუ რასთან ქონია კავშირი. აი ფენომენოლოგია სწორედ აი ამითი არის დაკავებული და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ როგორც ესე იგი ტრადიციული ფსიქოლოგიური მეცნიერების წარმომადგენელი, აი ამ სფეროსაც ვეზიარე და ეხლა ძალიან ინტენსიურად ვაზიარებ ჩემს სტუდენტებს, რომ როგორ შეიძლება გახსნენ ფენომენოლოგიური თვალსაზრისითაც სამყაროს შემხები და დამნახავი და აქ უამრავი ნოუ-ჰაუა და ეხლა მართა მახსოვდება მარინა თქვენი ქალიშვილი, რომელიც სხვა სტუდენტებთან ერთად, ერთ-ერთი ამ ხრივ, ასე ვთქვათ, გამორჩეული არის, როგორ შეუძლია იყოს, ესე იგი, გამხმოვანებელი იმ რეალობის, რომელშიც არის და
კლიენტისთვის ან ვისაც ჭირდება ეს და ვინც ანესთეზირებულია დაეხმაროს აი ამ ყველაფერში როგორც თერაპევტი. და აქ დიდი მადლობა დიმიტრი ამ ჩართვისთვის და აი აქ შემოდის ტერმინოლოგიის საკითხი. ხა თქვენ რო საუბრობდით და ტოლსტოი ახსენეთ, მე გამახსენდა სიტყვა პრაჟივანიე. აი ცხოვრება კი არა, რაღაცა თანაცხოვრებაც არა, თანაგანცდით ცხოვრება. აი ქართული შესანიშნავი ენა, უმდიდრესი ენა და პოეტური ენაა ძალიან და პოეზიაც, ფილოსოფიაც ქართულად არის, მაგრამ ეს თანამედროვეობაში დღეს ახლა თქვენ სარტრი ახსენეთ, იგივე კამიუ, იგივე, როდესაც ითარგმნება და ფილოსოფია როდესაც შემოდის, არის რაღაც ისეთი, რაც ქართულში თითქოს ორი სიტყვით ან სამი სიტყვით უნდა თქვა. არ მივიწყებულია ის სიტყვა და იმის წამოწევას, აი ცოტა შეიძლება სირთულები მოყვეს და მე რამდენადაც ვიცი და მე მინდა მაყურებლის გასაგონად რაც თქვა, თქვენ ხართ ჩართული ქართული ტერმინოლოგიის შექმნაში, რაც არ ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სამეთყველო ენა არის ჩვენი ამ სამყაროში მორგების, ცხოვრების გააზრების და ასე შემდეგ საშუალებას ლინგვისტური ველი არის უმნიშვნელოვანესი და რას ვამბობ მნიშვნელოვანია რას ვგულისხმობ თქვენ როგორ მოვიტანთ თქვენს გულამდე და თქვენს გონებამდე ამ ჩემს სიტყვას და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სახელი დაერქვას აი ამ სიტყვას აი ეს რა სიახლეები გაქვთ ამ ხრივ და თუ არსებობს ეს ლექსიკონი და თუ გამოუშვით კი მე ხა ცარიელი ადგილიდან არ მოვდივარ და ფსიქოლოგიის ინსტიტუტში რომელიც იყო მართლა მექა ქართული ფსიქოლოგიის გურამ რამიშვილი რომელიც იყო ძალიან მაღალი დონის ლიტერატორი და ფილოლოგი და ენის სპეციალისტი მას ძალიან დიდი ურთიერთობა ჰქონდა ჩვენთან და შემოქონდა ეს ამ თვალსაზრისით უამრავი რამ ლიტერატურის ფილოლოგიის სფეროდან. მე ეს გარკვეულად გავაგრძელე, რამე თუ მომიხდა აი ამ გეშტალტ თერაპიის შემოტანა საქართველოში და მე ინსტიტუტის დაარსება და აუცილებელი როცა ურთიერთობა მქონდა იტალიელებთან, ფრანგებთან, ამერიკელებთან, დასანახი გახდა რომ როგორი მნიშვნელოვანია მართლაც და ტერმინოლოგია და გაგება იმ არსის რომელიც გადმოსაცემია და უამრავი მაგალითად გეშტალტ თერაპიაში ძირითადი ტერმინი რომელიც ყველაზე უფრო ცენტრალური არის ამ მიმართულებაში არის awareness ინგლისურში არსებობს ესეთი ტერმინი და ქართულად და არა მარტო ქართულად რუსულადაც და ფრანგულადაც და სხვა ენებზეც არ ითარგმნება და წარმოიდგინეთ ესე იგი ესეთი პარადოქსი რომ ესეთი მნიშვნელოვანი ცნება არის მთავარი გეშტალტ თერაპიაში და ვერ თარგმნით თითქოს და ჩვენ ლინგვისტებთან ერთად მოგვიხდა დიდი სამუშაო ჩატარება რომ გაგვეგო და გვეთარგმნა ეს სიტყვა awareness რომელიც არ ნიშნავს მხოლოდ გაცნობიერებას როგორადაც შეიძლება გაიგო ერთი შეხვედრით გაცნობიერება ეს გონებრივი აქტია და მე აქ ახლა რაც ვილაპარაკე ფენომენოლოგიაზე როდესაც რაღაც ობიექტს ან სუბიექტს ან პიროვნებას ვიგებთ, აქ ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო გონების ჩართვა, არამედ განცდების ჩართვა, როგორ განიცდი მას. ანუ ესე იგი, awareness არის განცდად, გაგებად, გაცნობიერებადი მიდგომა ფიგურასთან და სამყაროსთან და ობიექტებთან. ესე განცდადიც, როგორ განიცდი მას. და განიცდი თუ გულის კონტაქტი თითქოს ხო? გული აქ ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია. ვასო ფრანგიშვილი იყო დაკავებული სწორედ აი ამ გულის თემით და იპოვა ყველგან ასე ვთქვათ გულის სწორი, გულის წადილი და ასე ყველგან აღმოაჩინა გული და ეს ცხადგრძნობის ფესვები არის და ლიტერატურით ახალი სიტყვა ცხადგრძნობა. ცხადგრძნობა, ესე იგი შევქმენით მე და ესე იგი ფილოლოგებმა, რომლებიც მოვიწვიე და მქონდა მთელი ასე ვთქვათ კონსილიუმები და ეს ძირითადად ქართულ უნივერსიტეტში ხდებოდა და ძალიან საინტერესო ესე იგი კოლეგები გვყავს იქ ესე იგი რომლებიც ჩართული იყვნენ აი ამ სფეროში და მივაგენით სიტყვას
ცხადგრძნობა. გაცხადებული ემოცია. ესე იგი ცხადგრძნობაში რა არის, ესე იგი ასე ვთქვათ დაჭერილი, რომ გონებით სიცხადე რაიმის და გრძნობა დამატებით. ესე იგი რაციონალური გაგება და გრძნობადი გაგება. ანუ ცხადგრძნობაში ეს ორივე დევს, რაც awareness-ში ასე მნიშვნელოვანია. მაგალითად რუსები თარგმნიან ასაზნანი, მაგრამ ასაზნანი ნიშნავს რაც გაცნობიერება გონებით, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია განცდა და გრძნობა. ესე იგი რა მოდის, როდესაც ეხები და უამრავი ასეთი ეს ნუ ახლა ცენტრალურ ცნებას ეხებოდა და კარგია რომ ეს ცხადგრძნობა გაჩნდა ჩვენს ქართულ რეალობაში და არა მარტო ესე იგი ფსიქოთერაპიაში და გეშტალთერაპიაში, გარკვეულად ის დაიძრა სხვა სფეროებში, სადაც გრძნობადი ასპექტი არის გადმოსაცემი აღქმული ობიექტის. და მართლა მნიშვნელოვანი ადამიანი ანესთეზირებულია და გონებით იგებს რამეს როგორც რობოტი, თუ ამ დროს რაღაც განცდებს აქვს ადგილი. და აი ეს ქართული გეშტალთერაპიული სკოლა, რომელიც დღეს უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ შეიქმნა, რამე თუ ჩვენ არა მარტო ესე იგი აღზარდეთ უკვე თაობა, ესე იგი თერაპევტების უკვე სადღაც მე-17 ჯგუფია და არა მარტო ვთარგმნით, ესე იგი იტალიელების, ფრანგების, ამერიკელების ესე იგი ნაშრომებს და დღეს მაგალითად ესეთი ნოუ-ჰაუს გვაქვს, რომ საუკეთესო კვლევებს თვეში ერთხელ შევკრიბავთ ყველას და ესე იგი გვაქვს პრეზენტაცია, პრეზენტატორი და მსოფლიოში საუკეთესო გეშტალთერაპიულ კვლევა გვაქვს ფოკუსში და ასევე ჩვენს წიგნებს ვწერთ ამ მიმართულებით, ასე რომ განწყობის თეორიით ნაკვები გეშტალთერაპიული სკოლაც, ასე ვთქვათ, დასანახი გახდა ჩვენთვისაც და გარემოსთვისაც. რამე თუ ეხლა როდესაც აი ჩვენ ეხლა ვართ ევროპის მასშტაბით გარკვეულ სფეროებში, კონფერენციებია ყოველ წელს, შეკრებებია, ზაფხულის სკოლები აქაც და იქაც და ჩვენ მაგალითად იტალიაში ძალიან ხშირად დავდივართ ესეთ ზაფხულის სკოლებში ყოველ წელს. იქაც ისინი გვიცნობენ როგორც ტრადიციული სკოლის წარმომადგენელს, გეშტალთერაპევტს, რომლებიც ფსიქოლოგიურ სკოლაზე ვდგავართ და შეგვიძლია ესე იგი ისეთი რამის მიწოდება, რაც იქ არ არის და მინდა ვთქვა, რომ ევროპის ბევრ ასე იგი ქვეყანაში ესეთი გამოყენებითი ფსიქოთერაპია არ დგას ფუნდამენტურ ფსიქოლოგიაზე, როგორიც ეს დგას ჩვენთან და ანუ რომ დავაზუსტოთ საუნივერსიტეტო დონეზე. საუნივერსიტეტო დონეზე და თეორიულ დონეზე, რომელიც აი განწყობის თეორია საუკუნის განვითარების, ასე ვთქვათ, გაქანებით უამრავ საინტერესო კანონზომიერებას იცნობს და აწოდებს, ასე ვთქვათ, გამოყენებით ფსიქოთერაპიას ამ თვალსაზრისით. თუმცა, ნუ ეს ჩვენი ტკივილიც არის, როდესაც საქართველოში აი ესეთი კვლევითი ინსტიტუტი გაქრა, როგორც იყო საქართველოში, ესე იგი დიმიტრი უზნაძის სახელობის კვლევითი ინსტიტუტი, რომელშიც ნუ ახლა მე და ჩემი კოლეგები გავიზარდეთ და თუ რამეს წარმოვადგენს სწორედ იმის გამო, რომ შევისრუტეთ აი ის ყოველდღიური ცხოვრება იმ კვლევების, იმ ლაბორატორიების და კათედრების და იმ ოთხშაბათობების, რომელზედაც იყო ხოლმე აი ეს შეხვედრა და უამრავი ესე იგი აკაკი ბაქრაძე, გურამ რამიშვილი თუ ესე იგი ყველა თვალსაჩინო წარმომადგენელი სხვა დარგიდან, ასე ფსიქოლოგიასთან კავშირში იყო, მოდიოდნენ და ხდებოდა გაცვლა და აი დღევანდელი პრობლემები, რომლებიც ესე ფსიქოლოგიურად დახუნძლულია, როგორ ადვილად გადაიჭრებოდა, რომ ფსიქოლოგიის ინსტიტუტი არსებობდეს. ნუ ეს ტრაგედია, რომ 1953 წელს შექმნილი ინსტიტუტი, აი ესე გაქრა 2011 წელს. და ეს ნუ ეს წინა ხელისუფლების პირობებში იყო, როდესაც ბევრი რამე, ესე იგი, მნიშვნელოვანი, აი ესე ჩაირეცხა და აი ფაქტიურად აი მათი წარმომადგენლების ახლა
როგორებიც იყვნენ, თქვა სააკაშვილი და თქვა რა ქვია, გიგი თევზაძე და აი ესეთი ადამიანებმა ფაქტიურად შეიწირეს, მაგრამ მარტო ეს არ არის, რომ ეხლა მათ დავაბრალოთ და რეჟიმს დავაბრალოთ. რა თქმა უნდა, რეჟიმი იყო, მაგრამ მაგ დროს ეხლა არ იყო კარგი ლიდერიც. მაგ დროს ინსტიტუტის დირექტორი არ იყო შოთა ნადირაშვილი უკვე და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აი ეს წინააღმდეგობა გაწეული იყოს, რაც დეფიციტი იყო მაშინ და ასევე კიდევ აი კრიტიკული რო ვიყო და არაპოზიციური. ქართველ ფსიქოლოგებშიც არაერთ მნიშვნელოვანი დამოკიდებულება იყო ეროვნული საგანძურის მიმართ. აქაც იყო აი ესეთი აი მენშევიკების დროს რო იყო, რომ სულ გარეთ რაც არის კარგი, ვთქვათ, სხვა თეორიებიში რაც არის, მათ და მე ასე ვთქვათ, ასე იგი ზედმეტი აღფრთოვანება და სრულიად ასე ვთქვათ, არ ცოდნა საკუთარის, ესეც საკმაოდ დიდი ნაკლი არის, ესე იგი ქართველების ჩვენი და ესეც აისახა იმაზე, რომ დღევანდელ დღეს არ არის თქვათ სათანადო დონეზე კვლევით ინსტიტუტი, როცა 21 საუკუნეში აი კვლევებს როგორი დიდი მნიშვნელობა ენიჭება მთელ მსოფლიოში და ინსტიტუტები დღევანდელი როგორ კოორდინაციაში არიან უკვე ერთმანეთთან. ნუ საბედნიეროდ ეს არის, რომ ქართულ უნივერსიტეტში ჩვენ ვახერხებთ, ესე იგი კოლეგებთან ერთად, გავაგრძელოთ აი ეს კვლევითი იმპულსი და გამოყენებითი თქვათ ფსიქოთერაპიული მოქმედების შემოტანა და დიახ ეს საოცარი რამე თქვით ახლა თქვენ დიმიტრი, იმიტომ რომ რეალურად თუ ხშირ შემთხვევაში პრაქტიკა თეორიის თავსებადობა და ერთად ნაკლებად არსებობს დღევანდელ რაღაც მომხმარებლურ საუკუნეში ვცხოვრობთ, რა ძირითადად სწრაფად რა კოუჩინგის არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ შეიძლება სწრაფად გავიდენ პირობითად რაღაც წარმატებაზე და ამხელა თეორიული ბაზა რომელიც გვაქვს ჩვენ ქართველებს არა მარტო ფსიქოლოგიაში, მაგრამ დღეს ფსიქოლოგიაზე ვსაუბრობ, დიმიტრი უზნაძის და არ შემიძლია თქვა ბატონი შოთა ნადირაშვილზე, რომელიც მისი ღირსეული გამგზავრებელია და კიდევ ამ თეორიის განმავითარებელი, განწყობის თეორიის და ასევე იმ ქართულ სკოლაზე, რომელსაც თქვენ და თქვენი კოლეგები წარმოადგენენ, ნამდვილად უმნიშვნელოვანესია და მე მგონი არც ახლა არ არის გვიან, რომ ეს რაღაცნაირად მოგვარდეს და კარგია, რომ თუნდაც ქართულ უნივერსიტეტში ხდება, მაგრამ თქვენ დასაწყისში ახსენეთ პოზიციური აზროვნება და ანალიტიკური აზროვნება, რაც დღეს გარე თუ შიდა მოვლენებთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი და იქნებ ორი სიტყვით ამაზეც ვთქვით. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის განწყობის ფსიქოლოგიაში და აი შოთა ნადირაშვილი მამაჩემი იყო ის, ვინც სოციალური ფსიქოლოგია და სოციალურ ფსიქოლოგიაში განწყობის თეორია შემოიტანა ჩვენს რეალობაში და ანთროპული თეორია, ესე იგი მისი მთავარი ნაშრომი არის, რაც შექმნა ამ მეცნიერებაში და ესე იგი განწყობები როგორ მონაწილეობენ არაცნობიერად აზროვნებაში. აი ამას ეხება და ეხლა ორი სიტყვით შევეცდები არსი ავხსნა, ესე იგი იმის რაც დღეს ჩვენს რეალობაში ტრიალებს. ანუ ესე იგი როგორი პოზიციური აზროვნება არსებობს, რომელიც გარკვეული განწყობით არის, ასე ვთქვათ, წარმართული და ანალიტიკური აზროვნება, რომელიც ასევე გარკვეული განწყობით არის წარმართული. ესე იგი განწყობა წარმართავს აზროვნებასაც, ისე რომ არ განიცდება ამ დროს, რომ აქ განწყობა მონაწილეობს. ადამიანი აზროვნების პროცესშია და არ განიცდის იმ არაცნობიერ მომართვას და განწყობა თავისი არსით და ფენომენია, რომელიც არაცნობიერია თავისი ბუნებით, რომელიც შეიძლება გაცნობიერდეს, მაგრამ რთულად და სჭირდება, ასე ვთქვათ, კარგი მეგზური და დამხმარე ამაში, რომ ეს განწყობა გაცნობიერდეს. როგორ იქცევა პოზიციური აზროვნების მქონე ადამიანი. პოზიციური აზროვნების მქონე ადამიანი იღებს ერთ პოზიციას, ძირითადად რაღაც პოლარობებს, ანაქეთ, ანიქეთ, ირჩევს კი აი ამ პოზიციას და მერე რას აკეთებს, აი ახლა ჩვენ ვილაპარაკებთ ნეირონებზე და რეცეპტორებზე, როგორ არის ის
წარმართული, რომ დაინახოს მაგალითად მხოლოდ უარყოფითი, ან მხოლოდ დადებითი. ეს განწყობა და ესეთი განწყობის პოზიციური აზროვნების მქონე ცდილობს, რომ დაინახოს ყველაფერი, რაც მის პოზიციას უწყობს ხელს, მაგალითად, ესეთ ის, რომ თქვათ კარგი არის, თქვათ, ოცნება, ან კარგი არის ნაციონალური მოძრაობა, ან კარგი არის ეს პარტია. ან კარგი არის, თქვათ, გამჭვირვალობის კანონი, ან სუდი არის გამჭვირვალობის კანონი. ესე იგი, ეს განწყობა პოზიციურად ირჩევს რამეს და ყველაფერს ცდილობს, რომ დაინახოს ამის მომხრე გარემოში და მოიტანოს და არ დაინახოს ამის გამკრიტიკებელი და დამწუნებელი გარემოში და უგურულყოფს. არც განიხილოს და განერიდოს მას. ასევე ექცევა საპირისპირო პოზიციაზე მდგომი ადამიანი იმ განწყობით, რომ უყურებს თავისას როგორც მნიშვნელოვანს და არ განიხილავს და საერთოდ არც კი ეხება იმას, რაც საპირისპირო არსებობს იმ რეალობაში. დაახლოებით ეს იგივე არის, როგორც ვთქვათ, პოლარული განსხვავებული ტელევიზიები თავისი სტუმრებით. ისინი არ გეგონოთ, რომ განიცდიან, რომ ამას ემსახურებიან. რა თქმა უნდა, შეიძლება ამ განწყობების გაცნობიერება, მაგრამ ყველანაირად ერიდებიან თვითონაც ამის დანახვას, რომ ესე იგი, შემოვლენ თუ არა სტუდიაში, იწყებენ რაღაცის ლანძღვას, ისე რომ არც განხილულა ეს სალანძღავია თუ შესახებია. შეიძლება შესახებია, მაგრამ ესე იგი პოზიცია ესეთია. და სადამდე მეიყვანს ადამიანს ესეთი პოზიციური აზროვნება. ის გაიხარებს თუ მეორე პოზიციას დაანგრევს, განადგურებს, გააქრობს. და ეგონება დარწმუნებული იქნება, რომ გაიმარჯვა. მეორესაც სწორედ ეს მიზანია. ანუ ფაქტიურად აი რევოლუცია, ანუ დანგრევა ასეთ პოზიციურ აზროვნებაში ერთადერთი ფინალია და მერე სავალალო ეს არის, რომ ამ დანგრევის მერე არ არის სიამოვნება და გახარება. მაინც ესე იგი უკმარება არის ყველაფერი ამით. ესე იგი პოზიციური აზროვნება ასეთ განწყობით წარმართულია და ასეთ ვითარებაში ახვედრებს. განსხვავებით ანალიტიკური აზროვნების. ანალიტიკური აზროვნების დროს საპირისპირო რამე ხდება. არა პოზიცია აიღება, არამედ დაინახება, რომ ეს პოზიცია და სხვა პოზიცია, რომელი პლუსი რა აქვს და მინუსი რა აქვს. ერთი და იგივეს, ესე იგი შეიძლება კონდეს დადებითიც აღმოჩენილი მხარე და უარყოფითიც და ორივე მნიშვნელოვანია. ეს პოლარობები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დანახული იქნას და ერთმნიშვნელოვანი ცუდი და კარგი ბუნებაში არ არსებობს. თითოეულს ამას აქვს რაღაც სიკარგე. და ანალიტიკური აზროვნების დროს, ესე იგი, როდესაც ლაპარაკია რა გვინდა ჩვენ ქართველებს, როგორ გვინდა, აღებული არის ეს განსხვავებული პოზიციები და ისინი დანახული არიან და საკუთარი პოზიციაც გაკრიტიკებული უნდა იყოს და კითხვის ნიშნის ქვეშ და სწორედ ასეთი მიდგომის შედეგად ხდება ავთენტური მეს. ეს იქნება საზოგადოება, ქართული საზოგადოება ავთენტური თუ პიროვნება დანახული, რომელსაც უნარი აქვს კრიტიკულად დაინახოს პოზიციები, საკუთარი თავი და ყველაზე უფრო რა მოგწონს ჩვენ ადამიანში, როდესაც ისინი ყველაზე კრიტიკული საკუთარი თავის მიმართ არიან და არასხვის მიმართ. ამის დეფიციტი არის ჩვენს რეალობაში და როგორი მნიშვნელოვანია ესე ამ განწყობების, მსოფლმხედველობის ფართედ სწავლება, ესე იგი სკოლებში, უნივერსიტეტში, ფსიქოლოგებთან მათ შორის, რომ ადამიანებს თვალი გაეხილოთ იმ რეალობაში, რომელშიც გაუცნობიერებლად ასე არიან და შედეგი არის ფაქტიურად რეგრესი, საკუთარი თავის დაკნინება და იმ საზოგადოების ნგრევა, რომელიც ჩვენ არა ერთხელ დაგვინახია, როგორ თავდება ამ პოზიციური აზროვნების დროს. სხვათაშორის ერთ-ერთ წინა გადაცემაში ვახსენე, რომ სწორედ ერთ ტელევიზიაში ღალატი, მეორე ტელევიზიაში გმირობად არის გამოცხადებული და ეს პოლარობები მართლაც არ განიცდება, რომ შეიძლება რაიმე სხვა ალტერნატიული აზრი იყოს და უფრო მეტიც დიმიტრი, მიფიქრია, რომ ერთი და იგივე ფაქტი რო ვაჩვენოთ ამ ხალხს
ერთი და იგივე ფაქტი და მე ვაკეთებ ეგეთ ექსპერიმენტს, ზოგჯერ ერთი და იგივე ადამიანის ფოტოს ვაჩვენებ სხვადასხვა სათაურით. კრიმინალი და მეცნიერი. ანუ ეს განწყობაა, ესე იგი, განწყობა უკვე შემოდის. რას ველოდები მე ამისგან და რას ველოდება ის ამისგან. ის ერთი და იგივე ფაქტიც აღიქმება, რომ ორივე მხარე დარწმუნდება თავის სიმართლეში. აი ეს არის პარადოქსი და ეს არის სწორედ აი ამ ჩვენი ეროვნული საუნჯის განწყობის თეორიის ძალიან დიდი პლუსი. ის არა მარტო სხვათა თქვენ ჩემგან არ გესწავლთ ადამიანის ზოგადად ცოცხალის ქცევას ხსნის. ყველაფერი ცოცხალი რაც არის, ის ბევრად უფრო გლობალურია, ვიდრე ცდება ანუ ადამიანს და ადამიანი აი ამ ადამიანურ სამყაროს და ამიტომ მართლაც რამდენად მნიშვნელოვანია განათლება და ჩვენი გადაცემა მთავრდება მე მიჭირს თქვენთან შელევა, მაგრამ მინდა გითხოთ თქვენ საომავლო გეგმებს, თქვენ პოზიციონირებთ როგორც მეცნიერი, არა მარტო როგორც ფსიქოთერაპევტი და ვთქვათ იგივე წიგნების ავტორი და აი როგორ რას აკეთებთ ამისთვის, რა გეგმები გაქვთ და რამდენად გიცნობენ უკვე საზღვარგარეთ თქვენ აი როგორც მეცნიერს რა სად იგივე თქვენ თქვით რომ დავდივართ სადღაც გვაქვს რაღაცა გამოსვლები თუ ისმენთ უფრო თუ თქვენ ატარებთ იქ რაიმე სემინარებს შეიძლება ტრენინგებს ანუ თქვენ ასწავლით უცხოელებს თუ მარტო სწავლობთ ჩვენ როგორც ხშირად ხდება ხოლმე ხო ესე იგი საკმაოდ საინტერესო არეალი გაჩნდა ქართულ რეალობაში თავიდან ახლა მე არც წარმომედგინა რომ გარდა ესე იგი თეორიული ფსიქოლოგიისა და სოციალური ფსიქოლოგიისა სხვა წახნაგებს შევეხებოდი ცხოვრებაში. იმ წახნაგების მიღმა, რომელიც ვთქვათ, მოქმედებაში არის ახლა ქართულ უნივერსიტეტში, სადაც განწყობის თეორია წამყვანი არის ჩვენთვის როგორც მიმართულება და კვლევები ხორციელდება ამ მიმართულებითაც და ვცდილობთ რომ იმ უნივერსიტეტებთან რომელთანაც კავშირებს ვამყარებთ საუნივერსიტეტო სფეროში მაქსიმალურად ესე იგი განწყობის თეორია მოექცეს ფოკუსში და დიდი მოთხოვნა არის განსაკუთრებით იმ ქვეყნებიდან რომლებიც ყოფილან საქართველოში საუნივერსიტეტო სფეროდან და ინსტიტუტებიდან ეს მაინც არის ბალტიისპირეთი, გერმანია, რომლებიც იცნობდნენ ქართულ სკოლას და ესე იგი გარკვეულად ამერიკელებიც, იმიტომ რომ კარლ როჯერსის და ესე იგი ვიტეკერის და ესე იგი მათი კოლეგების დროს ძალიან ღრმად შემოიჭრენ ჩვენ სივრცეში და მეც მოვხვდი მათთან. ჩამოსული იყო როჯერსი. კი, როჯერსი დიდი 100 კაციანი დელეგაციაც იყო და მეც მოვხვდი კალიფორნიაში, სან-ფრანცისკოში მათთან და ეს ურთიერთგაცვლა არსებობს, თუმცა არ შეედრება გამოყენებით ფსიქოლოგიას და გეშტალტ თერაპიას აი ეს სფერო იმდენად ესე იგი ატაცებული და ესე იგი აქტუალური გახდა დღევანდელ დღეს. ეხლა მაგალითად მე ვარ კვლევით კომიტეტში, გეშტალტ თერაპიის კვლევით კომიტეტში, სადაც არიან ესე იგი ჩემთან ერთად იტალიელები, ფრანგები, ხორვატიელები, ესპანელები და იქ კვლევები გვაქვს, ასე ვთქვათ, მთავარი ორიენტირი თუ რა კვლევები განხორციელდეს და როგორ ისწავლებოდეს ესე იგი კვლევები გეშტალტ თერაპიაში და ესე იგი გამოყენებით ფსიქოლოგიაში. და ძალიან ინტენსიური არის ნუ ფსიქოლოგობაზე უფრო მეტად მიხდება ყოველთვიური ურთიერთობა დასავლეთთან და გვაქვს ესე იგი შეხვედრები, ზაფხულის სკოლები, კონფერენციები, სადაც გაგვაქვს ჩვენ, აი მაგალითად ახლა მაისში გვექნება ზაფხულის სკოლა ამონაშვილების რეზიდენციაში და ივნისში იტალიაში, სადაც ჩავდივართ ხოლმე ჩვენ სტუდენტებთან ერთად და ლექტორებთან ერთად, თეა მაგალითად მუდმივად მონაწილეობს როგორც ორგანიზატორი, ასევე ჩემთან ერთად. იქ და იქ ვატარებთ ჩვენს ვორქშოპებს, სადაც გაგვაქვს ჩვენი, ასე ვთქვათ, თეორიული ხედვები,
ორიენტირებული ფსიქოთერაპიულ სფეროზე, მაგალითად ისეთ ესე იგი ნოზოლოგიებზე, როგორც არის ნევროზები და მათი ასე ვთქვათ განკურნა და როგორ შეიძლება განწყობის თეორიის ასე ვთქვათ გამოყენება ამა თუ იმ ასე ვთქვათ სფეროში, რომელიც სხვადასხვა ესე იგი დროს სხვადასხვა რამ გვაქვს ფოკუსში მოხვედრილი და მათაც ძალიან აინტერესებთ აი ესეთი მონაწილეობა ჩვენი, ასევე კვლევით კონფერენციებზე აუცილებლად გაგვაქვს ხოლმე ჩვენი კვლევები, აი ჰამბურგში იყო, გერმანიაში კვლევითი კონფერენცია და მეგათი ამ გავიტანეთ ჩვენი სტუდენტებთან ერთად, ესე იგი მომზადებული კვლევა და იქაურ უნივერსიტეტში იყო პრეზენტაცია ამისი. და აი ესეთი ვორქშოპები სისტემატიურად გვაქვს და ჩვენთანაც როდესაც ვიწევთ უცხოელებს მათაც უზიარებთ მუდმივად მათ გამოცდილებასთან ერთად ჩვენ გამოცდილებას და ვანახებთ თუ რა ესე იგი პოტენციალი არის ესე იგი განწყობის თეორიაში ამ ხრივ გამოყენების თვალსაზრისით და ისინიც იცნობენ ამ თვალსაზრისით უკვე ჩვენს სამეცნიერო პოტენციალს და ძალიან მოდიან ესე იგი თანამშრომლობაზე გვაქვს კოლაბორაცია გვაქვს ესე იგი მემორანდუმები დადებული სხვადასხვა ქვეყნებთან და მათ ინსტიტუტებთან და ერთობლივი სწავლებაც გვაქვს და კვლევებიც, რომელიც ახლა ძალიან ტრენდულია და ძალიან მნიშვნელოვანი არის ფსიქოთერაპიაში. და დიმიტრი, მე მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, რომ ადამიანს თუ კი უნდა რომ გახდეს თერაპევტი, ფსიქოთერაპევტი, რატომ უნდა აგირჩიოთ თქვენი ინსტიტუტი, გითხარით ის პრიორიტეტები, რაც თქვენთან არის და როგორ უნდა მოიქცეს საერთოდ, არის თუ არა ამისთვის საუნივერსიტეტო განათლება საჭირო, მაგისტრატურა, ვთქვათ, რა პირობები გაქვთ და ეს კითხვა ცოტა ისე ჟღერს, რატომ უნდა აგირჩიოთ, მაგრამ ეს არის ის, რომ დღეს ბაზარზე არის ძალიან ბევრი, მათ შორის სხვა მოდალობები გამოსული, მათ შორის სხვა ტიპის ინსტიტუტები, ძალიან ბევრი შეთავაზება არის, ეს უამრავი გასვლები, რიტრიტები, კოუჩინგები, უფრო მარტივი, 3 თვიანი, 6 თვიანი, 1 კვირიანი 7 წესი, 5 წესი, აი რაღაც ესეთი ტიპის სწავლებები, რომელიც ძალიან მომხიბვლელი ადამიანისთვის. აი თქვენს შესახებ რომ გითხრათ. სანამ გიპასუხებდეთ, მარინა, მართა როგორ დაინახეთ ინსტიტუტის მერე? რა მოხდათ თვალში მართაში? რამე თუ შეიცვალა? რა მხრივ? ძალიან გაიზარდა, ძალიან საერთოდ სიღრმე ყოველთვის ჰქონდა, მაგრამ მისი აზროვნება ძალიან მასშტაბურია და ესეთი ცალმხრივობა არ ახასიათებს, ემპათიურია და ყოველთვის ცდილობს შეიტანოს თავისი წვლილი რაღაც იგივე ურთიერთობებში, კონფლიქტის მოგვარებაში თუ სხვა რამე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. არა მარტო მართასთან, რამე და ეს პასუხი არის, ესე იგი, რატო აირჩიონ, თქვათ, საქართველოს ეროვნული გეშტალტ ინსტიტუტი. ესე იგი, ადამიანი, რომელიც მოდის ჩვენთან ჩვეულებრივ არის, რომ შეხედო, რომ აი როგორია, დაბნეულია. არის ის ვინ არის და სადა აქვს საყრდენი. აი რასაც ვცდილობთ, რაც მასში არის ავთენტური საყრდენი და რაც შეიძლება საკუთარ თავში იპოვოს, აი ამისკენ ვართ დაძრული. ესე იგი, შიგნით შეიცან თავი შენი დელფოზე რო ეწერა. აი ფაქტობრივად ეს გამოდის ჩვენთან სწავლის შედეგად. ისინი იგებენ ვინ არის და საყრდენი აქვთ საკუთარ თავში და როდესაც ცხოვრებისეული სიტუაციები დაუბერავს, ესე იგი, დიდი ქარი და ქარიშხალი, მათ საყრდენი საკუთარ თავში აქვთ. მათ აქვთ განცდადი ის ქარით და ის რეალობაც და შეუძლიათ დადგენ საკუთარი ძალებით და გამოიყენონ სხვისი. ამის უნარიც, ესე იგი, ეძლევათ. ეს ორიენტირი გვაქვს, მაგრამ უამრავი ნოუ-ჰაუ გვაქვს ამ თვალსაზრისით. რამე თუ როდესაც ესეც საინტერესო გზაზე მიდიხარ და ეს მოგზაურობა არის, მაშინ ხედავ
საინტერესო მოვლენებს, რომელიც შეიძლება შემოტანილი იყოს. ესე ზაფხულის სკოლები არის თუ ესე იგი მსოფლიოში ყველაზე უფრო საინტერესო მოვლენები, რომელიც თავსებადობის პრინციპით შემოგვაქვს, განწყობის პრინციპით შემოგვაქვს ჩვენ სწავლებაში და ეს არის ლიტერატურა, რომელზედაც ახლა მუშაობენ კვლევები, რომელსაც ახორციელებენ, მაგრამ მაინც აი ესე იგი ცენტრალური ეს ხაზი არის, რომ ავთენტობა და მე არის საყრდენი ამ სამყაროში, როდესაც ეს სფერო გასაგები და მიღებადი არის ადამიანთან და არაფერია უფრო ძლიერი ვიდრე ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს იცნობს და იყენებს მას ცხოვრებაში. და აი ამ კითხვაზეც რომ მიპასუხოთ, რამდენად საჭიროა საუნივერსიტეტო განათლება, შეუძლია ვთქვათ პირდაპირ სკოლიდან მოვიდეს თქვენთან 4 წლიანი. ჩვეულებრივ ესეა ხოლმე, რომ საუნივერსიტეტო განათლება და აი ფსიქოლოგიური განათლება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფსიქოლოგია არის ის მეცნიერება, რომელიც ფსიქოთერაპევტს თუ არა აქვს აი ფაქტიურად ელემენტარული აი ეს განათლება, რომლითაც შეიძლება დაუკრას მეტაფორულად. ამიტომ ჩვენ გვაქვს კურსები ერთწლიანი, რომლის შესაძლებლობასაც ვაძლევთ არაფსიქოლოგებს. თუმცა ხშირად ფსიქოლოგებიც ირჩევენ ხოლმე და აი იმ ანბანს, იმ სოლფეჯიოს, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიის, რომელშიც შედის ხოლმე ზოგადი ფსიქოლოგია, სოციალური ფსიქოლოგია, პიროვნების ფსიქოლოგია და ასე შემდეგ საგნები, რომელიც ამორჩეული არის საუნივერსიტეტო სფეროდან, ამას. და ხშირად მერე ესე ხდება ხოლმე, რომ ჩვენ განათლება მიღების მერე მაგისტრატურაში ვაბარებინებთ უნივერსიტეტში და აქაც აგრძელებენ თავიანთ მოღვაწეობას, როდესაც ესე იგი ირჩევენ თავის ცხოვრების გზად ამას და რა თქმა უნდა ფსიქოლოგიას ამ მხრივ უკავშირებთ და ვცდილობთ ყველანაირად დაუკავშიროთ ფსიქოთერაპიას. თუმცა შეიძლება რომ ექიმიც იყოს და ვთქვათ სხვა სპეციალობის. შეიძლება, მაგრამ აი დეფიციტი, რომელიც არსებობს, ესე იგი ადამიანის შესახებ მეცნიერების თვალსაზრისით და არა აქვს ეს არაფსიქოლოგს, ჩვენ მაინც აი ამისკენ წარმართავთ ხოლმე და ძალიან ეფექტურად. ესეთი ადამიანები, რომლებიც მერე აი ამ ინტერესით, პიროვნული ინტერესით, აი ამ ავთენტობით და აღმოჩენებით და ნოუ-ჰაუთი და ესე იგი აი ამ სწრაფვით ეცნობიან ფსიქოლოგიას, ძალიან საინტერესოდ გამოიყურებიან. ხშირად ფსიქოლოგებზე უფრო ძლავრად და შემძლეთ. დაკომპაქტურებული, დაწურული ინფორმაცია და მე მაგისტრატურა პრინციპში მთლიანად წევს იმ პრობლემას, რაც არის ის, რომ რაღაცა შეიძლება გამოტოვოს ადამიანმა, იმიტომ რომ ან იურისტი, ან რაიმე სხვა პროფესიის და ბუნებრივია წვდომა ესე არ გვაქვს. ჩვენი დრო ამოიწურა დიმიტრი სამწუხაროდ ძალიან საინტერესო მოსაუბრე, ბრძანდებით საინტერესო ადამიანი, წარმატებებს გისურვებთ, როგორც ძალიან სასიამოვნოა პიროვნულად თქვენთან ლაპარაკი. მეც მადლობა დიდი. ძალიან დიდი სტიმულია ხოლმე გარკვეული თემების მოტანის. დიახ, და იგისურვებთ წარმატებას, როგორც პიროვნებას, როგორც მეუღლეს, როგორც მამას, როგორც მეცნიერს, როგორც საზოგადო მოღვაწეს, შემიძლია ესე ვთქვა, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ბევრ ფრონტზე და ბევრ მოედანზე პოზიციონირებთ მეუღლესთან, შვილთან ერთად და მე აუცილებლად მინდა აქვე დავიპირო, რომ კიდევ შევთანხმდებით და ითანამშრომლებთ ჩვენთან პერიოდულად თქვენი წარმატებების მიხედვით. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო დიმიტრი უზნაძის სახელობის პრემიის ლაურეატი, ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი დიმიტრი ნადირაშვილი. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.